ბრალავ, რატო იგვიანებს? ამდენი ხანი ხომ უნდა მოსულიყო? თან იცის რომ ველოდებით. აი მე ძალიან მღელავ რა ვქნა. მოდი დაურეკავ. მიდი აბა დაურეკე. სწრაფად დაურეკე რა. მოიცა! თათია, სად ხარ? შენთან ვართ გელოდებით, რამდენი ხანია მე და ეკა. აა, ამოდიხარ კიბეებზე? კაი. მოვიდა. ამოდივარ. ვაიმე! მოდი. ვაიმე რა მოგივიდა? გოგო რა არის ეს? მძივი არ გვაქვს რამე წავადოთ? რა გჭირს? გოგო გუკამ დამარტყა ისე. ვაიმე ეს გუკა რა გენერატი რა, დებილი დაჯექი. ბიჭია. არ მინდა დაჯექი. ვაიმე როგორ მტკივა იცი და მნო. აბა ეწამს. გოგო ძალიან დაგარტყა? გოგო გაგიჟდი ძალიან რომ დავერტყი ისე კი არ მექნებოდა. ეს კაი ტიპი ხარ რა. არა ისე აი მოყევი აბა რა როგორ იყო? იდიოტი. მოიცა რო დაგარტყა მერე მოყევი რა. მერე რა გოგო რო დამარტყა მარჯვენა ლოყა მიუშვირე. მერე? მაგას ხო არ წამს. რა ვქნა, რა დეგენერატია, იცი ცხოველი მომიმწვნია და მიბაქუნებდა გოგო, აი ესე ყბებში. შენი ბრალია. რა არის აუ ჩემი ძალიან ბრალი? გაგამავებული ყავს და ის. კაი რა. კაი რა, არაფერია რა, ცხოვრება. მე ისეთი დარტყმა მომაყენა თამუნა, რომ ეს იმასთან ვაფშე არაფერი არ არის. всё კეიფობთ! დღეს უნდა დავქრე, წავიდა გრიალი. არ არის გაასხი. აი ესე. უკა, აი შენ ჯინაზე ვაფშე არ ვინერვიულებ რა, არაფერია. ბაზარი არა, აბა რა, დაიკიდე ფეხებზე ვაფშე. ვაფშე არა გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, კარგად შენ გაგიმარჯოს ლიჩნად. და რაც მთავარია, გოგოებო, ძლიერები უნდა ვიყოთ რა. კი, უნდა ვიყოთ. ვაფშე ეს არ არის პირველი შემთხვევა, აღიარე ეხა შენ თვითონ. ადრეც მახსოვს. კი, მეექვსე თუ მეშვიდე თუ მერვე აღარ მახსოვს უკვე. რომელზე ამბობ შენ? გუკას რო შემთხვევით ჩემ თავზე ჩანთა გადაეხა? ხო, გადაეხა. შემთხვევით. გოგო, შენ არ იცი მერე რა მოხდა? რა მოხდა? ხო იცი გოგო, ეს რო გიждდება მაგ დროს ვერ აცნობიერებს, რას აკეთებს თორე. მერე იცი რა ქნა? რა ქნა? წავიდა და ხელფასი რაც აიღო მე დამახარჯა და ჩანთა მიყიდა. იცი რა მაგარი? აუ უნდა გაჩვენ. გაგვეხარდეს ეხა თუ რა უნდა ვქნათ? ნახე გოგო! აიმე! ნახე! თან ბოლო აიმე, უცებ დამარტყა. ხელს მოიდებ. გამიცემ? რას ვღადაობ გოგო, ბოლო მოდის აქ გამოაწერინა. გოგო, ლილოს ჩანთა ღადაო. ბაზრობის ჩანთაა, ვერ ხედავ რას გავს. გოგო, თქვენ ვერა ხართ რა ლილოს ჩანთა, გოგო გამოაწერინა. აიმე, როგორ აგოიმებს პროსტა ნახე. აუ მაგარი შურიანები და ბოღმები ხართ რა და მეზიზღებიც საერთოდ რა, ორივე. თათია რა თქვი? შურიანი და ბოღმა ხარ შურიანი? მეთქი. ხო. ჩემ სიცოცხლეს გაფცე, მართლა ამბობ მაგას? დიახ, შურიანი მე რო შენი ოდესმე შემშურდეს, მაშინ მოკვდეს ჩვენი დაქალობა აი რა. ეგრე, მორჩა. მორჩა. აიმე, არ შემიძლია. გადამაყოლა თავის გუკას. ხო, შენ ვითომ. და ვაფშე, შენი გუკა მაგარი ნაგლია რა და ვაფშე მაგარი უხასიათო და გოგო, ნაგლი არ არის, მოუხდა მეთქი. აი გუკასთან შედარებით, ხო? ჩემი შეყვარებულე ბევრად თბილია, ბევრად მოსიყვარულეა და აი თითქმის ყოველ დღე მჩუქნის ნაირ-ნაირ ყვავილებს და სხვათა შორის რო იცოდ, აი განსაკუთრებით სამშაბათობით, ხუთშაბათობით და შაბათობით მოქვს აი ძალიან ბევრი და სულ განსხვავებული ყვავილები, რო იცოდე. ეკა, სად მუშაობს შენი შეყვარებული? სად მუშაობს და აუ ეგრე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ კუკიაზე აქვს ძალიან მაგარი ოფისი. კუკიაზე? საკეთია. კი. ძალიან ისეთი ფეშენებელური და აუ კუკია არ მაინტერესებს რა, კიდევ სვამთ და ვკეიფობთ. აუ თამუ ძლიერები ვიყოთ რა. კი, ძლიერები. ვაფშე რა ქენი, იცი, მე გეტყვი ძალიან კაი რაღაცას. შენ ძმას უთხარი, მივიდეს იმ გუკასთან და ჭკუა ასწავლოს. ბაზარი არა. გოგო, ჩემი ძმა ხო აქ არ არის, რა გჭირს? სად არის? მაგ არ ვამარცხო, შეყვარებული დაჭრა და გაქცეულია. ისე რა დეგენერატია. თან გოგო, ყველაზე მეტად ერთი წუთით. თან ყველაზე მეტად იცი რაზე მეშლება ნერვები თამო? შენ ხო დედაჩემს ძალიან მაგრად იცნობ. კი, ლია დეიდა როგორ მიყვარს ხო იცი? ლია ვაფშე რა ტიპია ხო იცი არა? მერე რა შუაშია რა მითხრა არ იცი? შენ ლიასავითო, დედაშენივითო ენა გაქვსო წაგდებულიო? იმას გავხარო, ენატლი კინახარო. გოგო, პროსტა დედაჩემზე თქვა ეგ. თან ხო იცი ლია რა ტიპია, რომ ქალმა ყველაფერი გააკეთა იმის გულისთვის, რომ მე მესწავლა. კი. ლამაზი ბავშვობა მქონოდა. სამი წლის სოებზე მატარა, გოგო, ჩა. ინგლისურზე, როგორ მაგარ ბაღში დავყავდი, გოგო, პროსტა რა მაგარია, ხო იცი ლია, ყველაფერს აკეთებდა იმის გულისთვის, რომ უკეთილშობილესი ქალია მართლა. ყოფილიყავი და პროსტა ეს რო დედაჩემა გაიგოს, თამო, ეს რო დედაჩემა გაიგოს, მაგას დედას გავჭერდე. შენ გაუბერე ხო ცოტა? დაჯექი რა. გავჭერდე, ჩემ თავს გაჭედე აბა რა ქენი. ხედავ რა ზომამდე მიგიყვანა უკვე? ასე რევს იძახი უკვე ვეღარ აკონტროლებ. რა ზომამდე? დაწყნა. გიჟი ხარ როგორ უყვარვარ, არ იცი? მაგრა უყვარხარ ძალიან. ვაიმე ძა. ხო, ძალიან საყვარელია. ეხლავე ვინმეს ელოდები? აუ, არავის თავი არ მაქვს რა. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა. აი თქვენ გენაცვალებთ როგორ მიყვარხართ ჩემი თათიას მეგობრები, მადლობთ, თქვენ ხო კარგად კითხვა ცხოვრების ყვავილები ხართ. თქვენ დედა! რა გჭირს? თათია, შენ რა გჭირს? რა დაგემართა შენ? თქვენ გაგემარჯოთ. დედა გაგახარა ღმე რა გჭირს შენო დედა? რა მოხდა? მე ხელს ნუმადებთ, მე ასეც მტკივა მხარი. შენო რა? აი ნუ იმჩნევ. დედა რა? სტანგერი ბიძია. ხო ისიც როგორ გენდობით არა? რას შვილო, რას ლაპარაკობ? მე არსად არ იტყვით? ეს ხმას გამოცემს კიდე და მე სამარევა. რა? გუკამ მომადო კიდე ერთხელ! დედა გუკამ შენმა შეყო დედა მაგას გაუხმა ის ხელი. მაგას გაუხმა ის ხელი დაგიბერდა ხელები. რა? რა? სტანგერი ბიძია არსად არა. ვაი, სადაც ვნახავ შვილო, მივასიკვდილებ, იქ მივასიკვდილებ. შენ არ ინერვიულო ეგ, შენ დედა როგორ არის ჩაღვიძლებული, ჯალურჯებული. ნუ გეშინია, ნუ გეშინია, გადაგივლის მაგ თქვენ გენაცვალე. აი ყოჩა, კარგი მეგობრები რო გვერდში გიდგანან ასე და ესენი რო არ მყავდნენ. შენ გენაცვალე, კაი გენაცვალეთ, კაი ხელს არ შეგიშლით მე. აგერ იყავით იმ უსაიბეთ მიაქციეთ ყურადღება. კარგად იყავით თქვენ გენაცვალე, როგორ მიყვარ. ბიძია, არ წამოგცეთ არსად, ვიცი კი რაღაც გეკითხებით მეც. მადლობა. აბა თქვენ იცით გენაცვალე, კარგად იყავით, კარგად იყავით. სტანგერი! ხო! რა ხდება მაგრათან აბა? დედა, შეიკრიბა მოზბანდა. ესენი! ეს მისი დაქალები! ხო! მისი დაქალები უფრო გამოზებულად! დედა, მერე? ორივეს ისეთი დაღლილი სახე ქონდა. მერე? ეს ჩვენი მის შეყვარებულს გენაცვალე? ხო. მისი ხო იცნობ ის გუკაო თუ რაღაცა პიტალო ეძახე შენ და რო უზელია. გენაცვალე მუშტი მაგარი ქონია. ისე დედა რა გამახარე მერე? ისე აქვს სახე წაშლილი. ისე აქვს და საყურებით ვიცადი. დედა რა დედა მოვდივარ. ცხვირპირი აქვს ამ შენ თათიას ნიკოპსიიდან დარუბანდამდე გადაჭიმული. მოვდივარ დაადგი ყავა. დედა სხვის უბედურებებით ხო გამიცკდა გული ისევ სიამოვნებს დედა. რა. ბოლომდე ძალიან კაი ხასიათზე ვდგები. აბა რა, წავიდა. აბა რა დაივიწყე გუკავი და ვიღაცა რა. მე ძალიან მაგარ ხასიათზე ვდგები. აი ეგრე ჯიგარი. Yeah! იფომე, ინოს კიდე მასონია კოფლეია, ალიკე ბომბოლეია. ეს საყვარელია. შევსვამთ! წავიდა გუგუნი და გრიალი. მიდი თამო ბოლომდე. აუ თქვენ რო არ მყავდეთ. პროსტა რა. ან მღვრიე წყალი წამიღებ და ან არ ვიცი. თქვენ გაგიმარჯოთ გოგოებო. გაგვიმარჯოს. ვაიმე. გუკა ამირეკავს. ვაიმე არ უპასუხო, ეხა არ გადამრიო. თათია არ უპასუხო. გოგო თავი დაიფასე, არ უპასუხო. ეხ მომეც ტელეფონი, არ უპასუხო გეუბნები. გოგო, ხო იცი რა ტიპია, ეხ მოვენატრე და შერიგება. რასა რა იდიოტია, ნახე რა. მოიცადე რა. პროსტა მაინტერესებს რას ეტყვის. ხო, გუკა. ხო. რას გეუბნება? არა. არა, ბიჭო. რა უკითხავ? მოიცადე. გოგოებო, $100 ხო არა გაქვთ? გოგო რა ნაგლია ტიპი, გუკა აღარ დაურეკო, თათია წაეფო, დეგენერატო ბიჭო შენა. კაი, რა თამუნა, რა ქენი ეხლა? რა ვქენი და ესე უნდა მოექცე ესე დეგენერატს. კაი, გოგო, ჯერ დაანებე თავი. აუ, ჯერ გარკვიე, რაზე მირეკავს? გოგო, რა თქვა ტიპმა, გაიგე? რა $100-იო, გოგო, რა $100-იო? ვაიმე, ისე განვიცდი შენ ამბავსო და ისე ვნერვიულობო და აი ისე მიყვარხარო, რომ $100 მჭირდებაო. რა არ უნდა მიგეცათ ეხლა? ნორმალური ხარ გოგო, მოდი აქ დაჯექი. აუ, ძალიან ნერვებს მიშლი, თათია. და რა მაინტერესებს ვაფშე იცი? ესე ძალიან რო ქცემა რა გაუკეთე ეგეთი? არაფერი გოგო, რა გაუკეთე? ცხენის კბენა გაუკეთე. ცხენის კბენა რა უბედურებაა? აი ბაყვი აწიე. აა! ვერა ხარ გოგო შენ? საცემი ყოფილხარ მართლა აუმეთ. შენც ვერა ხარ რა, მაგის გულით ის უნდა მცემო? აუ თამუნა. ხო იცი რო ეგ მომადგება ისევ? მერე? ხო იცი როგორ უყვარ ხო გაუჩეჩქო ამან ძალიან უყვარ ხარ. შეურიგდე თუ არ შეურიგდე? ვაიმე გამაგიჟებს ეს გოგო. ვის უნდა შეურიგდე გოგო? ბიჭი არის ჩვეულებრივი პათოლოგი. აუ კაი რა, მასე ნანკას ქმარის პათოლოგია და ჩაქუჩებით დასდევს ვიღაცებს, მაგრამ მშვენივრად ცხოვრობენ და ძალიან უყვართ ერთმანეთი. შენ დეგენერატო ნანკას ქმარი პათოლოგი კი არა, ნევროპათოლოგია. აა, ნევროპათოლოგი. აუ შო! ერთი ძალიან მაგარი სადღეგრძელო უნდა ვთქვა. აუ როგორ უყვარს ამის სადღეგრძელო რა არ იცი, მიდი რა. აუ დამისხით რა. თუ გავჭედე მითხარით. არა, ჯერჯერობით არ გაგიჭედავს. всё. გაყოფა? კი. ერთი კაცი ტყეში დაიკარგება. უცებ ქალი ამოქროლდება და ღილს მოკლებს. ამ ღილს ფიჩხებში შეაგორებს სადღაც და მიმალავს. გავა დრო. ეს კაცი ისევ ტყეში მოხვდება და იმ ღილს ისევ აპოვნინებს. მე მინდა ამ ჭიქით იმ სიყვარულს გაუმარჯოს, რომელიც დაკარგული მგონია. ჩვენთან არ არის, მაგრამ უჩვენობას მაინც განიცდის. გაუმარჯოს! ჯოს, ჯოს, ჯოს! მინდა გაგებმოტო ხანდახან. ძმები დაგიმშელო კალთა, მაგრამ შენ ისეთი კარგი ხარ. როგორ გაგევლინო აბა? მინდა გაგემუტო ხანდახან. წავიდა! აი, სახლ ბოლომდე. მოდი, მოდი, დავლიოთ, შენ გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. აუ ძალიან ძალიან სასმელი. ვაიმე. დაგვიჭრა. ვინ არის? მე გავაყებ. ცანგალა და ხო, რა მაგარ რასა გაუმარჯოს! როგორ ხარ? შენ ესე სულ მერე ვარ, ბაბა მაღალია ვარ, რა ვიცი რა, რა შე ბიჭ? რა ვახარ? აქეთ არ მაკვეთს ვაგი. თვალი რატო გაქვს ჩაბნელებული ჩემი დედა? ეს ხო. რთულად აქვს საქმე ძალიან. გოდოზავი ხარ თუ მებებია ილიკო, თო? ჩემი დედა ფიცავა, თო? აუ, კაი რა, აღარ მინდა რა, დამანებე თავი რა, რა მოხდა? შენ მითხარი, თო? მოდი დაჯექი ეხა უთხარი რას უმალავ რა, უთხარი. რა მოხდა ჩემი დედას ფიცავა? ხო არ იცი რა მოხდა, ვერ ხვდები? ისევ იმანგლიჯა? ხო. ჩემი დედას პიცა ვარ, შენც მაგარი ხარ რა. ბიჭო, გეუბნები რა, მაგას ერთხელ უნდა ველაპარაკო სერიოზულად, მაგრამ დაანებე თავი რა, არ არის ხო ხედავ რა შენი ის. უყვარ ვარ და როგორ დავანებო, გიჟდება. ვის უყვარ ხარ? ცხოველია რა, უყვარ ხარ ჩემი დედას პიცა ვარ, ეგ იმაზე შტანგებზე და იმებს რო წევს და რო ვეღარ ხაჭავს ენერგიას მერე შენზე გადმოაქვს, თუ არ ყოფნის ტიპს იმენა ბიჭო, რა. ჩემი ბრალია დედამისს შევეხე ისეთ პონტში რა და აუ, ჩემი დედას პიცა ვარ, რას გავხარტო? მომისმინე, წინააღმდეგობ არ გაუწიე, ჩემი დედას პიცა ვარ მერე. როგორ არა, ბიჭო, ვუკბინე. ვუკბინე რა, ბულდოგი ხარ ჩემი დედას პიცა ვარ. აუ, შენც კეთილად ელაპარაკე რა. ისე მამეც სახე ისე გაქვს დაჭმუჭლული ბულდოგი ხარ, მამე ტაბარ აღარ. ჩემი დედას პიცა ვარ რა. იუმორს მიხდი ჩემი დედას პიცა. გადაობას მიხვდა. არაფერი. აი, იუმორით თქვა. მაშინ ჯიგარი ხარ. შენ რა გაცინებს ჩემი დედას პიცა ვარ, ჯობია დაჯდე სადმე დარეკო. მომისმინე, გიკეთებს რო დაგარტყა? რას უნდა მიკეთებდეს? ყბას, რას უნდა გიკეთებდეს ჩემი არა, არ მიკეთებ. რას ქვია, ჩემი დედას პიცა ვარ, თუ პირველი დაგარტყა უნდა გაგიკეთოს, თო მოსათხოვია თო. აბა რა, არ მიკეთებ. სად იყავით, რა ადგილას იყავით, ეგ რომ მოხდა? საბურთალოზე. იქ ზაჯვარედინზე? ხო. მაგარი ცუდი ადგილია ეგ ჩემი დედას პიცა ვარ. მაგარი ცუდი ადგილია, ბაკაცაც მან დაარტყეს გუშინ წინ, თო. მართლა? ო, ბაკაცაც მან დაარტყეს, ძალიან ცუდი პავაროტია ჩემი დედას პიცა ვარ, თო. სულ ხო? ხო. ჩემი ძმაკაცი ხო ხარ? რავი, რაღაც პონტში ხო, იასნა აბა რა, თო. ბიჭო, მითხარი რა, მეშველება რამე? გეშველება, რა ვიცი, კახი კავსაძე ვარ, რო გიპასუხო, მე რა ვიცი, ჩემი დედას პიცა. ალა, ნუ აშკარად რაღაც. შენ რაღა გეშველება, ჩემი დედა რო გიყურებ, იმდენჯერა გაქვს მირტყმულ მორტყმულ გამოსმული მისმული, ჩემი დედას პიცა ვარ. ელიავაზე თუ გათხოვდები დაშლილებს თორე შენ საშველია არ არის, ჩემი დედას პიცა ვარ. ე, გოგო, შენ ხო არ უმერავ რა გაცინებ? აი, იუმორში გავიცინეთ აი, იუმორი თქვა კიდე. აი, ჯიგარი ხარ მაშინ. აუ, სულ ხო ახლა ერთი კითხვა უნდა რაღაცა უნდა მოვიფიქროთ რა. რა უნდა მოვიფიქრო, ჩემი დედას პიცა ვარ, უნდა დაშორდე. მე გეტყვი რა. მე ვფიქრობ, რომ ესე უნდა მოვიქცეთ. შენ რომ მიხვიდე გუკასთან და ვაფშე თათიასთან ურთიერთობა აუკრძალო. უეჭველი. ვინა იმ აი, აუკრძალო. იმ ცხოველთან მივიდე მე და აუკრძალო ის. ხო, მიხვიდე და აუკრძალო თათიასთან ურთიერთობა. რა უნდა აუკრძალო რა, ბუსუსებიანი პრეზერვატივია თუ რა? რა უნდა რა ჯიგარია! ჯიგარი ხარ. სულ ეხლა ძალიან მაგარი საგრძელო უნდა თქვა შენ რა. ტვინის შერყევაც ხო არა გაქვს ჩემი დედას. ბიჭო, ასე არა. აი, მოდი დალიე რა. დაგეთი არაფერი მოგივიდეს. მოდი რა, ეჭიქას ვიტყვი ძალიან მე რა. მაგარი სადღეგრძელო რა. შენ ეჭიქა ეს, ა? კაი, შენ ამაში დაგისხამ. საიდან დალიე? აი. ხო, აქედან დავლე მე რა. აი. მოდი ამ ჭიქით ჩემი დედას პიცა ვარ. ჩემი თქვენ თავს პიცა ვარ. ა, ჩემი შენ დასიებულ თვალს პიცა ვარ. სიყვარულს გაუმარჯოს რა. ასე თუ ისეა სიყვარულია გამიგე და სადაც არის, როგორც არის, ვისთანაც არის გაუმარჯოს რა. კაროჩე და ერთი ლექსით მინდა თქვა, რომ ალექსა ჭავჭავაძის სერიოზული ლექსია, რაც მევასება. ალექსანდრე ანუ. სიყვარულო, იმენა ძალსა შენსაო. ვინ არც რომა არ მონებდესო და არ ეჩალიჩებოდეს ყოველ დღეო რა, ხო ხვდები, ეგ ბაზარია და გაუმარჯოს რა. გაუმარჯოს. დავაი, ბოლომდე რა. სულ ჩემი ძმა ხარ. აუ, მე გავაღებ. ვა, საკაიფო სოკია, ხო? ძალიან. გრიალე. ამას შეხედეთ. აუ, ეს მოვიდა ჩემი დედა. შენ ბიჭო, კიდე აქ მოხვედი ჩემი დედას წადი რა, წადი, დავიდა რა. აი, რა გამიშით რა. ჩემი დედას პიცა ვარ. აი, აი, გაჩერდი, რა ნამუსით მოხვედია? გახვეწები, წადი ეხა აქედან შენ. რა ენა გაქვს, ერთი წუთი გოგოს მოდი, მოდი, გეტყვი რაღაცა. მოდი, ჩემი დედას პიცა ვარ. მოდი, ერთ წუთი რაღაცას გეტყვი რა, მომისმინე. მიხნარდე გოგო, რას ერთი წუთი მომისმინე რაღაცას არ გინდა ჩემი დედას პიცა ვარ. თუ ჩემი ძმა ხარ, ბიჭო, ერთი წუთი რა. რა სიმაღლე ხარ თუ ჩემი ძმა ხარ, წადი რა ჩემი დედას ერთი წუთი, თათი, გავიდე რა რაღაცა. დედას პიცა ვარ, წადი. ერთი წუთი. კაი, სულ ხო გამოდი ერთი წამი მე დამალაპარაკე რა. ორი წუთი გავიდეთ რაღაცას გეტყვი და შემოვიდე. აუ გუკა, პროსტა ეხა დატოვე ეს ოთახი. რა სიგრძე დატოვე ეს ოთახი, გეუბნები. აი, всё, გოგოებო უნდა ჩამეხუტოს. ბოდიში მომიხადეს და ჩამეხუტები, დებილია ეს აი, ბოდიშს მოუფთის და ბოდიშს ეხა უნდა გაყვე მოუფთის და ამას? გამოუშვებს რა. ჩემთვის ხო იცი როგორ აქტიბია რა. ვაიმე, არ არის ნორმალური. ბოდიშს მოუხთის და გამოუშვებს რა. ერთი წუთი. ხო რა, მე ცრემლებული შემოდი. კაი, შუაშია ცრემლი, ერთი წუთი რა, თათი რა. მიდი, კაი, კაი, უცებ შემოდი, ხო. კაი. ეხავე შემოვა. ანებე, ჩემი დედას პიცა ვარ თავითო. არ იცი რა სასტავია. მიხედავენ რა. რა? ვინ იყო აბა, ვინ იყო? გამაგერია. კიდე ურყევს ახლა. გელოდები გააშველე. ტბის ქვაზე სანამ არ დააჭერ თავს და დაანებე. რას მეტმეწები? ვერ გავიგე. მიდი თქვენ გააშველეთ მე არ მინდა ჩემი დედას ფიცავარ მე უარესი მოხდება რა გინდა ჩემი დედას ფიცავარ რა გინდა ჩემი დედას ფიცავარ რა გინდა მე სიტყვები მაგრა. საქმეს მიხედე რა. აბა დაგირეკავ. დამუნდა! აი შენი გუკანიო. რატო შემთხვევით უნდა და განამართლა? აუ, კაცების კუბო უნდა დავდგე ერთ დღეს რა. რაიმე როგორ უღელავ, რატო იგვიანებს? ამდენი ხანი ხო უნდა მოსულიყო? თან იცის რომ ველოდებით. აი მე ძალიან ვღელავ, რა ვქნა? მოდი დაურეკავ. მიდი აბა დაურეკე. სწრაფად დაურეკე რა. მოიცა. თათია, სად ხარ? შენთან ვართ გელოდებით, რამდენი ხანია მე და ეკა. ამოდი ხარ კიბეებზე? კაი. მოვიდა. ამოდივარ. ვაიმე. მოდი. ვაიმე რა მოგივიდა? გოგო რა არის ეს? მძივი არ გვაქვს რამე გავადოთ? რა გვჭირს? გოგო გუკამ დამარტყა ისე. ვაიმე ეს გუკა რა გენერატი რა, დებილი დაჯექი. ბიჭია. არ მინდა დაჯექი. აი როგორ ტკივა იცი დამუნა? აბა ეწამს. გოგო ძალიან დაგარტყა? გოგო გაგიჟდი ძალიან რომ დავერტყი, ისე კი არ მექნებოდა. შენც კაი ტიპი ხარ რა. არა ისე აი მოყევი აბა რა როგორ იყო? იდიოტი. მოიცა რო დაგარტყა მერე მოყევი რა. მერე რა გოგო რო დამარტყა მარჯვენა ლოყა მიუშვირე. მერე? მაგას ხო არ წამს. აუ რა ვქნა, აუ რა დეგენერატია, იცი ცხოველი მომიმწყნია და მიბაქუნებდა გოგო, აი ესე ყბებში. შენი ბრალია. რა არის აუ ჩემი ძალიან ბრალი? გათამამებული ყავს და ის. კაი რა. კაი რა, არაფერია რა, ცხოვრება. მე ისეთი დარტყმა მომაყენა თამუნა, რომ ეს იმასთან ვაფშე არაფერი არ არის. всё okey ფოფთ. დღეს უნდა დავთვრე, წავიდა გრიალი. არ არის გასკი. აი ესე. გუკა, აი შენ ჯინაზე ვაფშე არ ვინერვიულებ რა, არაფერი არ ბაზარი არა, აბა რა, დაიკიდე ფეხებზე ვაფშე არ ვაფშე. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, კარგად შენ გაგიმარჯოს ლიჩნად. და რაც მთავარია გოგოებო, ძლიერები უნდა ვიყოთ რა. კი, უნდა ვიყოთ. ვაფშე ეს არ არის პირველი შემთხვევა, აღიარე ეხა შენ თვითონ. ადრეც მახსოვს. კი, მეექვსე თუ მეშვიდე თუ მერვე აღარ მახსოვს უკვე. რომელზე ამბობ შენ? გუკას რო შემთხვევით ჩემ თავზე ჩანთა გადაეხა? ხო, გადაეხა შემთხვევით. გოგო, შენ არ იცი მერე რა მოხდა? რა მოხდა? ხო იცი გოგო, ეს რო გიждდება მაგ დროს ვერ აცნობიერებს, რას აკეთებს თორე. მერე იცი რა ქნა? რა ქნა? წავიდა და ხელფასი რაც აიღო მე დამახარჯა და ჩანთა მიყიდა. იცი რა მაგარი? აუ უნდა გაჩვენ. გაგვეხარდეს ეხა თუ რა უნდა ვქნათ? ნახე გოგო! აიმე! ნახე! თან ბოლო აიმე, უცებ დამახარჯა. ხელს მუიდებ. გამიცემ? რას ღადაობ გოგო, ბოლო მოდის აქ გამოაწერინა. გოგო, ლილოს ჩანთა ღადაო. ბაზრობის ჩანთაა, ვერ ხედავ რას გავს. გოგო, თქვენ ვერა ხართ რა ლილოს ჩანთა, გოგო გამოაწერინა. აიმე, როგორ აგოიმებს პროსტა ნახე. აუ მაგარი შურიანები და ბოღმები ხართ რა და მეზიზღები წაერთოთ რა, ორივე. თათია რა თქვი? შურიანი და ბოღმა ხარ შურიანი? ხო. ჩემ სიცოცხლეს გაფცე, მართლა ამბობ მაგას? დიახ, შურიანი მე რო შენი ოდესმე შემშურდეს, მაშინ მოკვდეს ჩვენი დაქალობა აი რა. ეგრე, მორჩა. მორჩა. არ შემიძლია. გადამაყოლა თავის გუკას. ხო, შენ ვითომ. და ვაფშე შენი გუკა მაგარი ნაგლია რა და ვაფშე მაგარი უხასიათო და გოგო, ნაგლი არ არის, მოუხტა მეთქი. აი გუკასთან შედარებით, ხო? ჩემი შეყვარებულე ბევრად თბილია, ბევრად მოსიყვარულეა და აი თითქმის ყოველ დღე მჩუქნის ნაირ-ნაირ ყვავილებს და სხვათა შორის რო იცოდ აი განსაკუთრებით სამშაბათობით, ხუთშაბათობით და შაბათობით მაქვს აი ძალიან ბევრი და სულ განსხვავებული ყვავილები რო იცოდე. ეკა, სად მუშაობს შენი შეყვარებული? სად მუშაობს და აუ ეგრე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ კუკიაზე აქვს ძალიან მაგარი ოფისი.